უცნობი ჩემს გადაცემაში. საქართველოში ასრულებს თავის მისიას. როგორ უნდა გადავრჩეთ? თქვენ ყველას გაქვთ შანსი, რომ იხილოთ უფალი სიცოცხლეში. მე შემიძლია მოვიხსნას და მე უნდა შევწყვიტო. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ძალიან დიდი გამოხმაურება ქონდა ჩემს სიუჟეტს, როცა თქვენ ნახეთ ტელევიზიაში მომაკითხა ადამიანმა, უცნობმა ადამიანმა, უცნაურად ჩაცმულმა. მე მას შევხვდი, გავესაუბრე, თქვენ ალბათ გახსოვთ ეს ამბავი, ის ყვება ხილვებზე, ყვება საოცარ ამბებს და წავიდა, არ დაგვიტოვა არც მისამართი, არც ტელეფონის ნომერი და მითხრა, როცა დრო მოვა, მე თვითონ დაგიკავშირდებითო. გავიდა დრო და ეს ადამიანი კიდევ გამოჩნდა უცნობი ჩემს გადაცემაში, სხვა რაკურსში. მოგესალმებით. შეიძლება გავაგრძელოთ ის საუბარი, რაც ადრე ჰქონდა. ეს ეხება იმ საშიშროებას, რაც საქართველოს შეიძლება ელოდეს. ეს ყველაფერი საიდუმლო და არის და მე ფაქტიურად თქვენთან მაშინ ცოტა რაღაცები ვისაუბრე და დღესაც ვაპირებ, რომ რაიმე კიდე მოგაწოდოთ. უფალმა ის საიდუმლოდ იმიტომ აქცია, რომ არ იყო დრო ამისთვის, არ იყო მზად. ის ადამიანები, ვინც მზად უნდა ყოფილიყვნენ და ამ საიდუმლოს ზიარებოდნენ და ჩემდა სამწუხაროდ გახსოვთ თქვენ გითხარით მაშინ, რომ მე უფალს ვუთხარი, რომ გამიყვანე მე აქ საჭირო არა ვარ. ის საიდუმლო, რომელიც მე თქვენ უნდა გადმოგცეთ და მაშინაც ვთქვი, რომ ამას თავისი წესები აქვს და ეტაპები აქვს. თანდათან უნდა განვახორციელოთ და თანდათან უნდა შევასრულოთ ის, რაც არის ჩვენი მისია. ის ვისგანაც მე ყველაფერი მივიღე, მას უნდა რომ ეს ასე მოხდეს. და როდემდე უნდა იყოთ ასე? თუ უფალი არ ინებებს, მე ისე წავალ დედამიწიდან, არ ვიტყვი ჩემს მნავრს. ანუ ველოდებით უფალს. თუ ის გეტყვით და ნიშანს მოგცევთ, მაშინ გაამხელთ თქვენს ვინაობას? გვეჩვენებით ვინ ხართ? მე როგორ გითხრათ, იცით, მე მაშინ გითხარით, რომ პატრიარქს ვეჩვენებოდი. ეჩვენეთ პატრიარქს? არა, არ ყოფილვათ ამ კურთხებას ავიღებ თქვა, ისიც ვთქვი. მე ბარი ორჯერ შემიძლია, რომ წინასწარ გავიარო აზრებით. ერთი ძალიან ალბათ 50-ჯერ გავიარე ეს გზა და სულ ხდებოდა ის წინააღმდეგობები, რომელსაც თანდათან მიხვდებით. მე ჩემთვის პრობლემა არა, მე შემიძლია მოვიხსნა ეს და მე უნდა შევწყვიტო მაშინ იმის კეთება, რასაც ვაკეთებ. მე ვერ დავაზიანებ ვერავის, არ მოვსულ ვარ აქ იმისთვის, რომ ვინმეს ბრალი დავდო, ვიცი რატომ ხდება ის ცუდი. მე თვითონ გიტლერსაც ვერ უწოდებ ანტიქრისტეს, მას ანტიქრისტე მართავდა და არა თვითონ იყო ანტიქრისტე. მე ვიცი ეს როგორ ხდება და ამიტომ მე ადამიანის წინააღმდეგ არ ვარ აქ მოსული. როგორ უნდა გადავრჩეთ? გადარჩენამდე საფეხურებია გასაგები. დიახ. ბევრს გონია რომ მე მიცნობენ და ბევრს გონია რომ რაღაცას გაარკვევენ, მაგრამ საკუთარი მშობლები დედის კალთაშიც რომ მეძინა, მაშინაც არ იცოდა მისი შვილი სად მიყავდათ და რას ასწავლით. დაბადებიდან ვიწუხნებოდი იმისთვის, რისთვისაც დღეს ვდგება. თუ თქვენ გააკეთებთ მომისმენ და გააკეთებთ იმას, საქართველოში ასრულებს თავის მისიას. იმ ბოროტებას დავამარცხებთ, რაც არა მარტო საქართველოს, მთლიანად კაცობრიობას ტანჯავს. უამრავი რელიგია, ალბათ რამოდენიმე ასეული ოფიციალურად დაფიქსირებული. ყველა ისინი ამბობენ, რომ ჩვენთან არის უფალი. გინახავს ოდესმე ვინმე, რომ აი ჩვენი რელიგია, ხო ყველა ასე ამბობს, რომ ჩვენია, ერთადერთი ჩვენია ჭეშმარიტი. მე მათ წინააღმდეგ არ გამოვდივარ, მე ვიცი რომელია ადამიანი შექმნილი, რომელია უფლის შექმნილი, სად არის ჭეშმარიტება, მაგრამ მე ამას არ მივეცემი, ომს არ გავმართავ, ახლა წარმოიდგინე, რომ შენ ამის ვერ დავაკონკრეტებდი. მე მოვეჭიდები იმას, რაც კარგია. ესე უნდა უფალს. და იქიდან დავიწყებთ. ანგელოზებმა გადმოაგდეს ანტიქრისტე დედამიწას. დიახ. და ყველას გონია რომ მოვა კიდე და დედამიწიდან გადააგდეს. მაშინ პირდაპირ ჯოჯოხეთში გადააგდნენ. გადმოვიდა ვაი თქვენ, ხო, ასე მოგნართავენ, თქვენთანაა ჩამოსული. ეს არის ადამიანების გასაკეთებელი, ჩვენი გასაკეთებელი. ჩვენ უნდა გადავაგდოთ. ჩვენ დაუმტკიცებთ მამას, რომ ღირსეული შვილები ვართ. ჩვენ უნდა გადავაგდოთ. როგორ უნდა გადააგდოთ? განსაკუთრებით იმათ მიმართავ, ქრისტიანები ვართო, რომ იცახიან. უფალი ამბობს, ვინც გარესამოსელს მოგთხოვთ, ხო, შიდაც მიეცით. მაშინ მე ყველას მიმართავ, თქვენ თუ იცით შიდასამოსი რა არის, მე გავჩერდები. ყველა ხართ შემოსილი გარედან. შიდასამოსელი აბა სად არის?
შიშულები ხართ. ვინც არ უნდა იყოს, ყველას მიმართავთ რელიგიებს. სექტებს. ახსენით, თუ თქვენ ამის ახსნა შეგიძლიათ, მე გავჩერდები. ამას ადამიანი ვერ ახსნის, თუ არ მოგცათ უფალმა. ჩვენ გვაქვს ეტაპები გასავლელი. პირველი ეტაპი ეს არის, რომ სრულიად დედამიწას. ყველამ უნდა აიღოს სახარება და ყველამ უნდა წაიკითხოს. რომელი სარწმუნოების, რომელი ერის, რასის, ენის ადამიანიც არ უნდა იყოს. სახარება თვითონ ამბობს, ვინც დაამოწმოს გადარჩება. აი ეს პატარა წიგნი არის სახარება. ეს წიგნი უნდა წაიკითხოს დედამიწაზე ყოველმა ადამიანმა. ეს არ მოდის წინააღმდეგობაში თქვენს რელიგიებთან. თუ ვინმეს უნდა გადარჩენა, ეს უნდა გააკეთოს. ვის ენაზეც არაა თარგმნილი, იმათაც გადაუთარგმნეთ და წაუკითხეთ. ასევე დიდ გასამჯელოს მიიღებთ. ეს არის მსოფლიო რელიგია, ეს არის უფალი იესო ქრისტეს პროექტი, როგორ გადაარჩინოს კაცობრიობა. იმ საშინელებას, რაც მოდის. 14 აპრილიდან დროს გითქვამთ 14 ოქტომბრამდე. თუ ჩვენ იმას, რასაც მე დღეს ვილაპარაკებთ, არ განახორციელებთ, მე მართლა ვერ ხედავ მიზეზს, რომ თქვენს შორის დარჩე და ალბათ შემოდგომაზე. ახლა კი ყველას გაგიმხელთ იმას, რომ აქ არის უამრავი ხაფანგი იმისთვის, რომ ვერ გადალახოს ბოროტმა და ბოროტებამ. ამიტომ თქვენ როცა კითხულობთ, წაიკითხეთ ის, რასაც გაიგებთ და რასაც ეჭვი შეგეპარება არ შეეხოთ მას. ის წაიკითხეთ, რასაც გებულობთ და გააგრძელეთ. შეიძლება შევეხო ამ სახარებას? რა თქმა უნდა. ოღონდ ეს ამას არ. ვაიმე, წეღა რომ კიდე ხელი. არა, შეგეთქვით, მე ვთქვი, რომ მევენახის და ვენახის და რთველის ფუნქცია საქართველოს, ხო? საქართველოს ეს სიტყვა თვითონ უფალმა შექმნა. რთველის სამ ადგილზეა ესა სახარებაში. იქ სადაც ლაპარაკია, რომ მევენახეებზე, ბოროტ მევენახეზე და მე უფალი მათე სახარებაში ამბობს, მხოლოდ გადაეცემა სხვა ერს. და მე გითხარით, რომ ეს ერი არის საქართველო. ეს ერთ-ერთი იმ ბეჭდის შემადგენელი ნაწილია, ვინ უნდა აღასრულოს. მე რო ვთქვი 7 საიდუმლო, შეიძლება 7 ბეჭედი, შეიძლება ვიღაცაებმა ახსნან ეს ეკლესიური საიდუმლოებები და იმით ის სხვა არის. ეს ბეჭდები სხვა. ეს დაიძრა ჯერ ეს 7 ბეჭდები დაძრულია, მაგრამ მას აქვს თავისი თანმიმდევრობა და წესივრად უნდა თუ ჩვენ ამას არ გავაგრძელებთ და ვერ გავაგრძელებთ, ის უწესივროდ მოხდება ამის ყველაფერი, საოცარი ქაოსი ამოვარდება. ყველა ეს ბოროტ მევენახეებზე თქმული თავდება ქვაკუთხედით. სინამდვილეში რეალობა არავინ არ იცის ეს ქვაკუთხედი რა. ჩვენ კიდე ქრისტიანები საერთოდ თვითონ ეს ქვაკუთხედი არ არსებობს. ეს არის ამოსავალი წერტილი. თუ უფალმა არ ინება, ვერავინ ვერ გახსნის ამას. წინა შეხვედრაზე გითხარით, რომ ძალიან დიდ კლდეს, ან დიდ ქვასო, ლოცვით ავიტან აღმართსეო. არა, ლოცვით არ მithქი. თითის დადებით. აი მაშინ ლოცვით არა. თითის დადებითაც არ მithქი. აბარითი. იმ საშუალებებით, რაც თქვა 5000 წლის უკან ქონდა, ვერსად ვერ ნახავ როგორ შენდებოდა პირამიდები. ის ააშენა ჩვენმა წინაპრებმა, რომლებიც ასაიდუმლოებდნენ ამ ყველაფერს. მოკლედ ის ქვაკუთხედი, რომელზეც მე ვილაპარაკე, ეს არის ამოსავალი წერტილი, რომელიც იესო მოგცა. თუ ამ ქვაკუთხედს გავშიფრებთ, ანუ მე მოგაწოდებთ ამის შესახებ ინფორმაციას და ჩვენ ისე გავაკეთებთ, რაც საჭიროა, ჩვენ ფაქტიურად უფლის გზაზე დავდგებით. მოკლედ ეს ქვაკუთხედი ვერცერთმა რელიგიამ ვერ აწია, ვერცერთმა რელიგიამ ვერ გადაუარა. ვერავინ მეტყვის, რომ მე ვიცი ეს არის. და აწევს ვინმე? მე რო გითხრა, რომ ხელში მიკავია დიდი ხანია. თქვენ გიკავიათ ხელში ეს ქვაკუთხედი? რა თქმა უნდა, მე უბრალოდ გადმომეცა, თორემ მე ჩემით ხო ვერ დავიკავებ. საშიშროებას ვის გაგვრდნობთ? მე? დიახ. მე არავისგან. მე ეს ფორმა ჩემი არჩევანი არ არის. ის ვისგანაც ყველაფერი მივიღე, იმიდან გადმომეცა ის, რომ ასე უნდა განხორციელდეს. მე ეს რომ მოვიხსნა, ძალიან ბევრი მოუნალებელ ცოდვებაში ჩავარდებით. ძალიან ბევრი, რომ რას ნიშნავს ეს, ხო? ვერ მოინანიებს ცოდვებს, ისე ცოდვებში. და დანარჩენი კიდე ძალიან ბევრი საოცარ განსაცდელს გაივლით. დღეს რომ ჩვენ დავიწყოთ ის პროცესი, რომ ანტიქრისტეს შებოჭვის და გაძევების, ყველა ის ადამიანი, ვინც დამოკიდებულია, ვინც შეპყრობილი ყავს, ვინც შესწომაშია, ყველა დაიღუპება, ყველა თან გაყვება. რა არის თქვენი საბოლოო მიზანი?
ჩემი მიზანია გადმოგცეთ ის, რაც ვიცი მე. გია, აი მე ფაკულტეტი ხელში მიჭირავს, ხომ თქვი? და რა ვქნათ, რა ამ ფაკულტეტ მომენტით უფლება რომ დაავდგა ამ ქვეყანაში. მითხარით, აბა დაავდგა რომ მე უფლებას კი არ ვითხოვ. თქვენ უნდა მოემზადოთ იმისთვის რომ ეს დაიდგეს აქ. დაავდგამ ქალაქს, რომელსაც თქვენ ეძებთ და თქვენ გადაშემაში ქალაქს, რომელიც ზეციდან გადმოდის, უფლის სიტყვით და ძვირფასი თვლებით. ქალაქი, რომელსაც ახლოს ვერ გაეკარება ჯოჯოხეთის ჭენი. ქალაქი, რომელშიც თვითონ უფალი მობრძანდება და ჩვენ შორის დაემკვიდრება. ის სიცრუეა რომ მოკვდებით იმის მერე უნდა იხილოთ უფალი. თქვენ ყველას გაქვთ შანსი რომ იხილოთ უფალი სიცოცხლეში. ძალიან მაინტერესებს თქვენი შემდეგი ნაბიჯები. ჩვენ პოლიტიკური თვალსაზრისით აბა პრეზიდენტი გვინდა, აბა არ გვინდა, აბა ის გვინდა, რა მნიშვნელობა და სახელად რა ერქმევა. ჩვენ ფობია გვაქვს იმის პიროვნებას თუ აქვს ძალაუფლება ხელში. ხედავთ ერთი, მეორე, მესამე, არაფერი კარგი არ მოსულა. რა მნიშვნელობა აქვს ახლა პარლამენტის თავმჯდომარე გადაგვარდება, პრემიერ-მინისტრი გადაგვარდება, ძალაუფლება ვის ხელშიც იქნება სახელწოდებას რა მნიშვნელობა. დიახ. არანაირი სახელწოდებას არ აქვს მნიშვნელობა. რაც ამ მოდელში არის, რაც ეს იყო და მოვა არის ის რომ პრეზიდენტობა არ უნდა გაუქმდეს პირიქით. პრეზიდენტთა საბჭო უნდა შევქმნათ და პრეზიდენტთა საბჭოში იქნება არაერთი პრეზიდენტი, არამედ 12 პრეზიდენტი. ნუ დღეს მე სხვა რამე დავარქვათ, არ აქვს მნიშვნელობა 12 კაცი. ახლა კიდე ის რომ მე ამას გადმოგცემთ და არ იფიქროთ რომ მე რან თანამდებობას დავიკავებ. ან რამე ქონებას მოვიტყო. მე და ან კიდე რაღაცებს სხვა იმას, როგორც ჩემმა უფალმა, რომელსაც ანტიქრისტემ შეთავაზა. აი, სოფლიო შეგიძლია გადმოგცე. აი, სოფლიოს იმ დიდრეც რო გადმომცეთ, როგორც ჩემმა უფალმა არა იყო, მე არა ვიხარ. მე მადლობას ვეუბნები ამ მთავრობას იმისთვის, რომ ეს შეიძლება ყველაზე კარგი იყოს. ბოლო წლები რაც ეს 20-30 წელია ჩვენთან ხდება. ამიტომ შეიქმნა დღეს, თუმცა ცოტა შეფერხება მოხდა, არ უნდა დაშლილიყვნენ, მაგრამ ეს ისევ ის შიში, რომ ისევ ვიღაცებს აქვს რაღაც პრობლემები, დაწვრილებით არ შევალ, მაგრამ მე იმ კაცას მადლობას ვეუბნები, იმიტომ რომ თუმცა მე ისეთი შეკითხვები შემიძლია დავუსვა, მას თავის თავზე არ დაუსვია. იმას, რასაც თქვენ ახლა აშენებთ, ხომ გითხარით, რომ ყველაზე კარგია შეიძლება, მაგრამ ისიც ისევე დაეცემა და შეიძლება უფრო თუდად უფრო მეტადაც დაეცეს, ვიდრე წინამდებარე ხელისუფლებები. ამიტომ ეს რომ ასე არ მოხდეს, მე ვიღებ ჩემ თავზე პასუხისმგებლობა, ჩემი სიცოცხლით ვაგებ პასუხს. თუ მე შემეშლება, ჩემი სიცოცხლით ვაგებ პასუხს. როდის გამოვხდები? დავასახელებ ადამიანებს, ჩვენ არჩევნებს ვერ ჩავატარებთ, ვარი თქვით საპრეზიდენტო არჩევნებზე 12 ადამიანს. დავასახელებ, რომელსაც საპრეზიდენტო საბჭო ისინი შექმნიან გარდამავალი პერიოდით და ეხლა შეგიძლია თქვათ? რამდენიმეს კი მითხარით ვინ არის? იქიდან გამომდინარე დღეს რა მოცემულობაცა ერთ-ერთი თავისთავად დარჩება. ის პრეზიდენტი, რომელიც დღეს არის. ხო. დავასახელებდი ყოფილ პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ დავითს, იმიტომ რომ კანონმდებლობა უნდა შეიქმნას, ის კანონმდებლობა, რომელ მოდელზეც უნდა გადავიდეთ ჩვენ. ბატონო დავით უსუფაშვილი. დიახ. მეორე ვინ არის? ბატონი აკაკი ასათია. თეიმურაზ შაშიაშვილი. მართალია ეს ქუთაისში იყო, მაგრამ შევარდნაძის ხელისუფლებაში იყო. ამის მერე გავაგრძელებ, თუ თქვენ ხედავთ, რომ ეს ადამიანები, როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით, ასევე ანუ თქვენ ეს თქვენი აზრია თუ მოგეწოდათ ეს? რა თქმა უნდა, ის თვითონ ეს ადამიანები არიან ისინი, ვინც ამას იცნობთ მას? არასოდეს გამარჯვების მანძილზეც არ ვარ შენახები. მე ადამიანებს დავასახელებ არა ჩემი პირადი ამბიციებიდან. ის სისტემა გარანტიას გაძლევს, რომ იმუშავებს სწორად. მიხდით, მე არ გავაგრძელებ. დავასახელებ მემარჯვენებს, დავასახელებ მემარცხენებს, ყველას შევეხებით ამ 12 კაციდან. ცოტა ხილად ვიქნები 9 წლიან ხელისუფლებასთან. ისინი ჩვენი ძმები არიან, შეცდომაში მე ვიცი რატომ დაუშვეს მას. ვიცი მე გმინავდა საქართველო. ძალიან დიდი მადლობა და მოდით ახლა მომეცით პირობა, როცა მოიხსნით ამ საბურველს, ჩემთან გადაცემაში მოხვალთ და მაყურებელი გნახავთ თუ ვინ ხართ თქვენ და როგორი ხართ. არა, ეს არა? არა.
კარგი. მე ვერ დავარღვევ იმას, ვისგანაც მეძლევა ყველა.